מה שעשה, מומר רלי, נדלי בפרוצה. Natali, მე საერთოდ არ მესმის ქართველმა ადამიანმა მოისმინოს პატრიოტული სიმღერა და გული არაუჩოთ ეს როგორ შეიძლება. Natali ხარ და ესეც მოხდა ვანიკო ძალიან ამიჭუყა და გული. Natali, მინდა კითხო, იმიტომ რომ ახსოვს კარგად ნახევარფინალებზე შენ თქვი რომ ეს ჩემთვის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯიაო. დღეს შეხარ ფინალში, რას გრძნობ? არ ვიცი, ეს ალბათ აუხსნელი ემოცია ჩემთვის და ყველას ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მე ახლა ფინალში ვარ და აქ ვარ და თქვენთვის მღერი ყველასთვის. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა ჟიურის მიმართო კონკრეტულად გეგას, იმიტომ რომ გეგა თქვა, რომ ამ სიმღერის მერე ან ნიჭიერის მერე ნატალის ხოვრება შეიცვალა და სწორედ შენ მინდა კითხვა ასე. მე იმედი მქონდა, იმედს გამოვთქვავდი, რომ შეიცვლებოდა და ერთი რაღაცა შემიძლია ვთქვა პირველ გამოსვლაზე, როდესაც ნატალი გამოვიდა. ძალიან მოგრძალებულა, ძალიან მორიდებულა, ცოტა შეშინებული. და ეხლა ჩვენ წინ დგას თავის თავში დარწმუნებული, თავის ნიჭში, თავის ნამდვილად კარგ შესაძლებლობებში დარწმუნებული კალბატონი, რომელიც არაჩვეულებრივად მღერის და გვასიამოვნა ყველას. დიდი მადლობა გეგას, დიდი მადლობა გეგას, მადლობა. არაჩვეულებრივი შეფასება იყო. მაყურებელს მინდა მიმართოთ თუ გსურთ ნატალიმ გაიმარჯოს, დაურეგეთ მაქსის ჯელსელის და ბილაინის აბონენტება ნომერზე 910-5. აპლოდისმენტებით გავაცილოთ მომღერალი ნატალი ვეფხვაძე.
მე ყველაფერი გამეგია მგონი, მაგრამ კარატე ქართულ ეროვნულ მოტივებზე, მხოლოდ ნიჭიერი სცენაზე მაქვს ნანა. თი უნიკალურობა სწორედ მასშია. საერთოდ კარატეში არის შეძახილი ია! აქ ჩანაცვლებულია ეს ყველაფერი მთიულური მოტივები, მთიულური სიმღერები და ეს უფრო ამაღლებს საბძოლო სულსამაღლებს თიკა. პროგრამა. შენ როგორ გარკვეულხარ ამ ყველაფერში? რა თქმა უნდა, მე ძალიან დიდხანს ვესაუბრებოდი ამ თემაზე სენსეი კახას. მასშასე კარატის დაჯგუფი წმინდა გიორგი. რომელი სახეობაა ბრძოლის? კიოკუშინგაი კარატე. ჩვენ ხო არაფერი დაგვიშავდება. მე რო ვეუფლებოდი ამ საბრძოლო ხელოვნებას, ჰაერში დავწერდი კი ის ესე რაღაც. ეს საბრძოლო ხელოვნება თქვენ აქციეთ სასცენო ნომრად. ეს იყო არაჩვეულებრივი შესანიშნავი შოუ. ჩვენ არჩევანი გავაკეთეთ, ეს არის წმინდა გიორგი. ჯერში მოსლის ჩვენი თავარი მიზანი იყო პოპულარიზაცია გაგვეწია იმ საქმიანობისთვის, რასაც ჩვენ ვეწევით. ღვთის მადლით ჩვენ შევძელით იაპონური საბრძოლო ხელოვნება დაგვეკავშირებინა ქართულ რაინდულ სულთან. სულიერ სიმშვიდეს ჩვენ ვაღწევთ ლოცვით, ეკლესიური ცხოვრებით და ფიზიკური ვარჯიშით. ის რასაც მე ხშირად ვამბობ, რომ ბევრი ბავშვი მოვაცილეთ ქუჩას, არის ლიტონის სიტყვები. წმინდა გიორგის ჯგუფში ვარჯიშობს ბევრი ბავშვი უპატრონო ბავშვს და სახლიდან და ძალიან ბევრი მოსულა ქუჩიდანაც კი. ჩვენ ჯგუფში არც ერთი ბავშვი არ ეწევა სიგარეტს და ნარკოტიკზე ხოლმე საერთოდ ვერ მეტყველებს. მე ამ გუნდით აღფრთოვანდი, იმიტომ რომ აქვს ცხოვრების ჯანსაღი წესი არჩეული და ყველა ძალიან მომწონს მათი სინთეზი, ეს ქართული ცეკვის და კარატის, რაც ძალიან მოუხდა. ეს საბრძოლო ხელოვნება თქვენ აქციეთ სასცენო ნომრად. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ვანოს სიტყვები. მე მოხარულები ვარ, რომ ხალხმა და ჟიური სწორად შეაფასა და აღიქვა ჩვენი საქმიანობა და სწორედ ჟიურის წყალობით გადავედით ჩვენ ფინალში. მე ფინალში მადგან ველოდები ძალიან ეფექტურ ნომერს, იმიტომ რომ ნახევარფინალში რაც გვაჩვენ ეს იყო გრანდიოზული და ნუ ფინალში არ ვიცი, შეიძლება ყველანაირი მოლოდის გადააჭაროს. ჩვენ ის ღრუბეთდებით მაყურებლის და ჟიურის იმედები გავამართლოთ და ვაშენოთ მეტი ექსტრები და სილამაზე.